11 წლის ვიყავი და დავიწყე სიარული სამხატვრო სკოლაში ახალციხის. არავინ არ მყავდა, ვინც ხატავდა. უბრალოდ მინდოდა წასვლა სამხატვრო სკოლაში. და რადგან ძალიან მიყვარს, მინდა რომ ამ გზითაც, ამ პროფილით გავაგრძელო სწავლა. ძირითადად მიყვარს პეიზაჟების ხატვა ზეთებში. ეს ნახატი დავიწყე ზაფხულს. ძალიან მიყვარს მზესუმზირები და მაგიტომ დავხატე როგორც დაჩა. მქონდა სამი პერსონალური გამოფენა ახალციხეში, რუსთავში და ახალქალაქში. ესეც კოპიო არის ელენე ახვლედიანის თელავი ქალაქი. ის არის ახალციხის ბუნება. ვიყავით სასომხეთში, სვანეთში, კაპადოკიაში, ბათუმში, ერევანში, თბილისში. ყოველ ნახატში ემოციას და სულიერ მდგომარეობას ვიყავით.